Piaris mama Eduard Bernaeze ambobda. Halki aris probo da mati martva sheileba instinktit. Modit nu viknebit probo da gavhtat sazogadoeba. Sertot mimachnia rom adamians sheudzlia gamotsuros nebismieri talghidan suro metsre talgha igos. Amitom modit vistalot tsuroa. Qovelo shabats 17 saatsa da 15 tsulze. Morushkinas podkasti Radio Imetse. Sulat ar არის ორ შაბათი მძიმე დღე და ზუსტად ამაში ძალიან მალე ერთად დავზუმდებით. Morushkinas podkasti. Gadatsemis samdgenia Signaghi Artoteli. Damireket me 574-82-86-86. Tkveni Lali Maroshkina. Მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, დღეს არის 13 თებერვალი და მსოფლიოში ზეიმობენ რადიოს დღეს, ჩვენ რადიოს ვულოცავ, ასევე სხვა ყველა რადიო მაუწყებელს და ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, რომ ნამდვილად ერთ-ერთი პირველი საინტერესო და კრეატიული საშუალება ინფორმაციის გადმოცემის და ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს, ჩვენს მაყურებლებს, რომლებიც ახლაც გვადენებთ თვალყურს. საინტერესო თემით მინდა დავიწყო დღევანდელი ეთერი. ევროპარლამენტში საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებულ რეზოლუციას კენჩ 15 თებერვალს უყრიან. შესაბამისი ინფორმაცია ევროპარლამენტის ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. ევროპარლამენტში რეზოლუციის 5 ტექსტია წარდგენილი, რომელთაგან 2-ში ბიძინა ივანიშვილის შესახებაც არის საუბარი. ერთი ტექსტის ავტორია ევროპის სახალხო პარტია, მეორესი კი ევროპული კონსერვატორებისა და რეფორმისტების ჯგუფი. რეზოლუცია ხაზს უსვამს ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილის ფუნდამენტურ როლს მიხეილ სააკაშვილის პირადი ვენდეტის ფარგლებში განხორციელებულ დაკავებაში. კვლავ მოუწოდებს საბჭოსა და დემოკრატიულ პარტნიორებს განიხილონ ივანიშვილისთვის პერსონალური სანქციების დაწესება საქართველოში, პოლიტიკური პროცესის გაუარესებაში მისი როლის გამო აღნიშნულია ევროპის სახალხო პარტიის რეზოლუციის ტექსტში. ევროპული კონსერვატორებისა და რეფორმისტების ჯგუფის ტექსტში კი ნათქვამია, რომ ევროპულმა საბჭომ და ევროკავშირის პარტნიორებმა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ პერსონალური სანქციების დაწესება უნდა განიხილონ. რეზოლუცია გმობს მიხეილ სააკაშვილის დაკავებასა და ჯანმრთელობის მდგომარეობას გაუარესებაში საქართველოს ერთადერთი ოლიგარქის, ხაზგასმით ვამბობ, ერთადერთი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის მიერ შესრულებულ პირად როლს. იმეორებს მოწოდებას საბჭოსა და ევროკავშირის დემოკრატიული პარტნიორების მიმართ, რომ განიხილონ ივანიშვილისთვის პერსონალური სანქციების დაწესება საქართველოში პოლიტიკური პროცესის გაუარესებაში და მისი როლის გამო, მოკლედ აღნიშნულია რეზოლუციის ტექსტში. ამის განხილვა მინდა ხათუნა ხოფერიასთან ერთად, ქალბატონი ხათუნა, რომელიც იყო პარლამენტის წევრი, ჩემთვის არის ძალიან ძვირფასი მეგობარი, მაგრამ ასევე ძალიან ნიჭიერი საღათმოაზროვნე ანალიტიკოსი და ის პოლიტიკური ანალიზი, რომელიც ხათუნა შენგან არის ხოლმე დადებული, ყოველთვის ძალიან ახლოს არის რეალობასთან და არაჩვეულებრივი პროგნოზები აქვს. ნუ აი მურიგი, ასე ვთქვათ, პასკვილი ბიძინა ივანიშვილზე, ასე მგონია, რომ მთელი ევროპა, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა არის მართლა ცეცხლის ალში გახვეული, თუ პირადად შეიძლება ევროპაში არ არის საომარი ვითარება, ვიცით რა მძიმე ენერგია პოლიტიკურ კრიზისს განიცდიან და დღესაც მადრიდში არის გამოსული მილიონობით ადამიანი, წინაკვირა საფრანგეთი იყო, გერმანია და ასე შემდეგ, იღვიძებენ და იძინებენ ბიძინა ივანიშვილით. რა ხდება ასეთი? მადლობა ლალი მოწვევისთვის. მე დავიწყებ ერთი თემით, რომელიც ტელეფონით გითხარი, მაგრამ მინდა რომ შენს რადიო მსმენელებსაც უთხრა. ეს არის შენი ინტერვიუ რუსულ საინფორმაციო სივრცეში და მინდა მადლობა გითხრა ამ ინტერვიუსთვის. იმიტომ რომ ის რაც შენ იქ თქვი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრს გაუჭირდებოდა, ჯერ იმიტომ რომ წვდომა არის ძალიან რთული ამ სივრცესთან და მეორეც ერთი იმიტომ რომ გამბედაობა უნდა გეღოს. ანუ რა თქვი შენ? შენ პრაქტიკულად მთელ მსოფლიოს რუსული ტრიბუნიდან უთხარი, რომ საქართველოს პრეზიდენტს არ აქვს უფლება მოსილება იმისი, რასაც ამბობს, და ეს ქალი არის გასული თავისი უფლებამოსილების ფარგლებს გარეთ. შენ უთხარი და ისინი დაგეთანხმნენ. და რატო იყო მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ძალიან დიდი შემოტევებია იგივე რუსული სატელევიზიო სივრციდან, ჟურნალისტების მხრიდან, ექსპერტების, ანალიტიკოსების მხრიდან საქართველოზე და ამ ბოლო პერიოდში საქართველოს განხილვა ხდება კავკასიურ კონტექსში და საქართველოს ნაღმს უწოდებენ კავკასიაში. და ამის დასადასტურებლად, რომ აი სომხეთი კი არა,
Da, ძირითადად ამას აკეთებს სომხური ლობი, მე ვეფერები ყველა ჩემ თბილისელ სომეხს და ჩემ მეგობრებს პირველ რიგში. მაგრამ არ შე ძლიერი არსებობს პოლიტიკური ლობი. არ შე, ხო, სომხური ძალიან ძლიერი პოლიტიკური ლობია და ის ძირითადად არის ამერიკის გავლენის ქვეშ, იმიტომ რომ იქ არის უძლიერესი ლობი მათ შორის კონგრესში და აქედან გამომდინარე აი გასპარიანი მაგალითად ისინი უძღვნიან გადაცემებს საქართველოს რომ მაქსიმალურად მოახდინონ დისკრედიტირება იმ პოლიტიკის რომელიც ხდება საქართველოში და რა თქმა უნდა ვის წყალზე ასხავენ წისქვილს ეს უკვე ყველასთვის არის გასაგები შენ შეაჩერე ეს პროცესი რომ აი ამ ყველაფერში აი რომ იყენებენ სალომე საქართველოს პრეზიდენტის განცხადებას შენ პრაქტიკულად მათ უთხარი რომ კარგით რა მოეშვით ახლა რა თქვენც და სალომეც ერთი და იგივე საქმეს აკეთებ და ნაციონალური მოძრაობა და საქართველოს მტრები ასე რომ აი ამისთვის რომ შენ ეს საინფორმაციო გაარღვიე ბარიერი ამისთვის ძალიან დიდ მადლობას გიხდით ახლა რაც შეეხება იმას რაც შენ წაიკითხე მე სამდილით არ მქონდა ვერ გავეცანი ამ ინფორმაციას ესენი არიან ევროპარლამენტარები, ხო? ანუ იგივე სახალხო პარტია, ანუ ყველაფერი იგივე, არაფერი არ შეცვლილა. იგივე, ანუ ესენი არიან ის ადამიანები, რომელთა ერთი 10% უკვე დაჭერილი არის კორუფციის ბრალდებით. კი ბატონო. ეს არ წყდება ყოველდღიურად პრაქტიკულად. ხო, ნუ ევროპული კონსერვატორების და რეფორმისტების ჯგუფიც. ხო, ნუ რა თქმა უნდა, მაგრამ ხო, ერთი და იგივე ხალხი არიან ესენი. ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც რომელთა პოლიტიკური თანამზრახველები პოლიტიკური თანაგუნდელები დღეს იხდიან დღეს არიან დაკავებულები მიმდინარეობს სასამართლო პროცესები ამ ევროპარლამენტარების მხრიდან კორუფციის ბრალდებით უცხო ქვეყნების აგენტურის ბრალდებით რომ ისინი იყვნენ აგენტები უცხო ქვეყნების და ნუ შესაბამისად ახლა მე ვფიქრობ რომ თუნდაც აი ესეთი რეზოლუციების მომზადება რაც მათ იკადრეს და საქართველოს მიმართ გააკეთეს ესეც არის ერთ-ერთი აი იმ კორუფციის შედეგი რომელმაც ძალიან ღრმად მოიკიდა ფეხი ევროპარლამენტში და ღრმად მოიკიდა ფეხი ევროპულ პოლიტიკურ ეშელონებში და განსაკუთრებით ევროპაში. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის დასანანი. რეზოლუციაში შესატან სიტყვაში წერია, რომ საქართველოს თუმე ერთადერთი ოლიგარქია და არც ააკაშვილი არ არის ოლიგარქი, არც სხვა ოლიგარქები არ ყავს ესე. ხო, ნუ მათ არ აწყობთ, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს პირველი ტალღარო წამოვიდა რეზოლუციის. სადაც პირდაპირ იყო ნათქვამი ყოველგვარი დასაბუთების გარეშე რომ ბიძინა ივანიშვილის კონტაქტები რუსეთთან და ეს გახსნილი ტექსტები იყო სხვათაშორის აქ მაქვს ამრვეულში სპეციალურად კარგად ჩავიწერე რომ მე ამოიღეს ნაწილი იმ ბრალდებებისა რომელიც ჰქონდათ მაგრამ ანალოგიურად მაშინ საქართველოს რითი დაუპირისპირდა რომ თუ ოლიგარქებზეა საუბარი, კი ბატონო, მივიღოთ ანტიოლიგარქიული კანონი, მივიღოთ, მაგრამ ფორმულირებები რო ჩამოყალიბდა, ის ფორმულირებები ბიძინას გარდა ყველა ფულიან ქართველს მოიცავდა რა. მოერგოთ ყველას. ყველას მოერგო. ამიტომ შესაბამისად ეხა დაჭირდათ ამ ჩანაწერის გაკეთება. Ну, მოკლედ, არ ვიცი, და ისედაც ეხა შენ თქვი და ევროპა არის ძალიან ცუდღეში. არა მარტო გაზის თემა და არა მარტო მისი რა ქვია ენერგომატარებლების თემა არის პრობლემატური. იქ არის სოციალური პრობლემები. იტალიაში გამოდიან ხელფასების ის მოთხოვნით, ყველაფერი გაზრდილია, პრაქტიკულად ისინი ვერ ეწევიან ამ იმას. გერმანია რო უძლიერესი ევროპაში უძლიერესი სახელმწიფო პრაქტიკულად განადგურდა. და ყველაზე საინტერესო არის ის რომ თქვა მიუნჰენის ცენტრში მე გამომიგზავნეს ვიდეო. მიუნჰენის ცენტრში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სუპერმარკეტი, რაც არის მარკეტი. იმ მარკეტში არის ძირითადად, აი დახლები არის გადაღებული, სულ რუსეთის პროდუქციაა შეტანილი. ანუ ეთყობა რუსეთი მაინც არაძლევს ამერიკას იმის საშუალებას, რომ ბოლომდე შიმშილით მოკლას გერმანია. არა, იცი როგორ არის, პლუს კიდე 40%-ით გაიზარდა ევროპისთვის გაზის მიწოდება რუსეთისგან და თან ოღონდ უკვე გაძვირებული ტარიფით და რუბლებზე. ეს ხომ ნიშნავს, რომ გამდიდრეს რუსეთი. პირდაპირ თქვა, დღეს ევროპამ გამდიდრა რუსეთი და ჩვენ ორიზე სახელმწიფო გვაქვს, ისევ ამერიკა და რუსეთი, რომელიც ამ ომით ამდიდრებენ ერთმანეთს. ამ ომში რა შვაშია ბიძინა ივანიშვილი? რუსეთში და პროდუქტის ზრდა წელს არ მომხდარა. სტაბილურად იყო. მაგრამ პროგნოზები არის, რომ 2023-ში იქნება სერიოზული ზრდა. ხო, მეტად 40%-იანს დას ნავთობი აჩვენებს უკვე. ხო და. არ ვიცი ხა, იცი რა არის, თვითონ უნდა ჩამოყალიბდნენ თავის თავში.
tu ისინი Germania თანამშრომლობს, tu მის საწვავს იღებს, მის პროდუქტებს იღებს, tu აქედან იკვებება, იქ ბევრი სახელმწიფოს ლიდერები. Უი, აი ახლა ელემენტარულად მოროვეცკი, სულ 5 დღის წინ გააკეთა განცხადება, ეს არის Germanias იმ პოლონეთის სავდაცვის მინისტრი. Კაცმა გააკეთა განცხადება, რომ ევროპამ დამოუკიდებლობა გაცვალა რუს ჩინოვნიკებთან კონტაქტზე. Ეს მუხლობრივად აქვს შემოყალიბებული და ერთ-ერთი ბრალდება არის, რომ ევროპის სახელმწიფოებმა გაცვალეს დამოუკიდებლობა სახელმწიფოებრივი რუს ჩინოვნიკებთან ურთიერთობებზე. Ეხლა მე მაქვს ასეთი შეკითხვა რა. Თუ პოლონეთის ესეთი მაღალი რანგის პოლიტიკოსი და კიდევ ძალიან ბევრი ევროპული სახელმწიფოს მაღალი რანგის პოლიტიკოსები ბრალს დებენ ევროპას რუსეთთან კავშირზე. Თავის თავს რომ მიხედონ, არ შეიძლება? Ხო, დამაშია საქმე. Ხო, შეიძლება რომ თავის თავს მიხედნონ, იქ რაღაცები დაალაგონ, თავის შიდა მტრები დაიჭირონ, თორე საქართველოს არც პროდუქტის მიღება გაუზრდია რუსეთისგან. Არც ის სანქციები, რომელიც ჯერ კიდე როდიდან 2008 წლიდან არის საქართველოს მხრიდან, შეზღუდვები გარკვეული რა, არის ნაწილი, რომელიც თვითონ რუსებმა დაგვადეს და დღემდე არ ხსნიან, ხო, ამ დიპლომატიურ. Ხო, ისევე როგორც ფრენები, ფრენები და ვიზები და უამრავი რამ, ხო? Ეს არ მუშლილა, ერთი ნაბიჯი არ არის გადადგმული საიმისოდ, რომ ურთიერთობები აღმდგარიყო მათთან ან რაღაც ასეთი, ჩვენ რაღაც ვართ ჩვენს ნაჭუჭში და უფრთხილდებით ყველაზე ძვირფას დღეს რაც გაგვაჩნია, ეს არის მშვიდობა რა. Და აი ამ ფონზე სახელმწიფოები, რომლებიც ერთმანეთს აბრალებენ რუსეთთან თანამშრომლობას, გარიგებას, ათას უბედურებას, ცოტა უხერხულად მეჩვენება და მით უმეტეს აი ეს რეზოლუცია. ხო, ნუ ეს ბოლო წვეთი. ეს არის, ხო, ეს არის მე მგონი ბოლო მათი გაფართხალება. აი რომელი ქვეყანა გახსენდება? ან პიროვნულად აი რომელი პოლიტიკოსი, რომელსაც ამდენჯერ ახსენებენ? Საქართველოს აი თითქოს საერთოდ არ უნდა ვიყოთ ხსენებაში, რა უნდათ? Ან რამდენი გადაუხადა სააკაშვილმა, თუმცა აგერ ხა ხომ მტკიცდება, ხო, ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტმა ხო გამოაქვეყნა ყველა ის თანხები, რაც გადახდილი იყო ლობისტურ კომპანიებზე. Ანუ აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი ამდენი ხა 9 წელი მართველობის და შემდეგ დაკავებული იყო მხოლოდ ლობისტების გამდიდრებით, ნუ. Ara halkhis, ara vtkvat ragatsa konkretuli ragatsa amotsanebi, ara lobistebze da isini mushaoben, tsade kontrakti aqt, kho dadebuli. Kho ratkmaunda ekha Amerikis mashi rakve kanomdeblobashi ari mukhli, chveulebrivi lobisturi sakmianobis shesakh. Mets ramdenjer chavedi Amerikashi, ik pitsinassari qo momzadebuli khvtebodnen adamianebi, romlebits gveubnebodnen ro ama dam safasulis kharchze. Ჩვენ გაგიწევთ ამ ესეთ მომსახურებას. კი, ევროპაში თანამედროვე ხო პირდაპირ კლუბით და ყველაფერი. Კი, პირდაპირ გეუბნებოდნენ, რომ აი თქვენ ხო გჭირდებათ ახლა თქვათ აი ეს მე გიყვები ჯერ კიდე 97, 18, 2000 წლები, როცა მე ვარ ნამყოფი შეერთებულ შტატებში, როგორც საქართველოს პარლამენტის წევრი. აბსოლუტურად გახსნილა და პირდაპირ გეუბნებოდნენ. ახლა აი ეს ფურცელზე რო დაწერენ, ხო იცით ანხას? Ese ro gauzudian kholme ese nazat ro sitriton ro artkvan a ese imaze gvizerdnen khelsakhotze da gveubnebodne ro ai amdeni ikneba saciro da ekhla itsi ra ari me ragas periodi su fikrobdi ro rato araketebs amas bizina ivanishvili i mets makek sheketo kho su mkonda is ra kvia su vambobdi ro rato vtkvat ai chven vitsit ro ziritadat es arkhebi gaçra bokeria ეს არის კომიშას მხრიდან ისა. ხო, ეს სხვადასხვა მედია პლატფორმა. ლევან რამიშვილის და ბოკერიასის იყო მოგეხსენება ჯერ კიდე სადღაც 2000 წელს, როდესაც მათ საკმაოდ დიდი დაფინა ეკმარას, კმარა იყო პირველი პროექტი, რომელიც შემოიტანეს. იყო, იმიტომ რომ სწორედ მიდიოდნენ, ანუ თავისთვის, თავისი საქმისთვის ეს იყო საუკეთესო. ხო, მათი პოლიტიკისთვის. ანუ მედია პლატფორმები დაკავებული იყო როგორც ევროპაში, ისე საქართველოში, ძალიან თანმიმდევრული მუშაობა მიდიოდა. ბიზინა ივანიშვილმა და ოცნებამ თავიდანვე უარი თქვა საერთოდ ყველა ნაერ პიარზე და პიარ კამპანიაზე. ისკერ ნერვები მეშლება, გზები რომ ხდება დაგებული, ვიგებ სანამ არ მივალ იმ გზამდე, ვერ ვიგებ რომ დაგებულია, ხო? ზედმეტად არაპიარია. ლალი, მას შემდგომ რაც აი ეს ლობისტური საქმიანობა, ეს დაფინანსება, რომელსაც აქიდან იქით უგზავნიდნენ და ის დაფინანსებას, რომელსაც ჩვენ გვაძლევდნენ გრანტების სახით, ხო, საქართველოს აი ამ ორგანიზაციებს და იქიდან თავისი წილი მიქონდათ.
დაახლოებით 60% ვიცით, რომ უგამბრუნდებოდა. ხო, სხვადასხვა სახით ეს იყო. ლექციების წაკითხვა, $3000 ღირდა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. როდესაც ეს უცხოელი ესენი ჩამოდიოდნენ, თქვა, NDI-ს ეგიდით იყო თუ რომელიმე სხვა ორგანიზაციის, ხო? ეს ფულის მიმოცვლა, რა თქმა უნდა, ეს რა ქვია, გარკვეული პერიოდი გრძელდებოდა რა. Da, ქართულმა ბიძინა ივანიშვილმა ეს არ გააკეთა. Არც მაშინ, როცა ოპოზიციაში იყო, არც მაშინ, როცა ხელისუფლებაში მოვიდა და პრემიერ-მინისტრი იყო. Ანუ ამ ადამიანს მე ასე ვფიქრობ, არ უყვარს პოლიტიკური გარიგებები. მისთვის ეს არის სიბინძურე. Და დავდექით აგერ ფაქტის წინაშე, რომ მართლა სიბინძურე ყოფილა. ეხა ხო გეუბნები, ბევრი მაქვს დაწერილი, რომ აი რატო აძლევთ უფლებას თქვენ თვითონ, რატომ არ ხვდებით, რატო არ გადიხართ უცხოეთში, რატო არ თანამშრომლობ და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ეს თანამშრომლობა კი არისო. Ეს იყო ჩვეულებრივი აგენტურული საქმიანობა. Შენ გაძლევდნენ ფულს, ლობიზმი არის ჩვეულებრივი საქმიანობა, ხო? ვთქვათ, ახლა არა ლობიზმი იყო, არა ლობიზმი იყო იმათი მხრიდან, ლალი, ისინი იყვნენ ჩვენი ლობისტები. Მაგრამ ის თანხები, რომელიც ჩვენთან შემოდიოდა, ხო? Ეს თანხები პრაქტიკულად იყო მიმართული საიმისოდ, რომ ისინი ყოფილიყვნენ დარწმუნებულები. კელი დეგნანამა სამჯერ გაიმეორა, რომ 30 წლის განმავლობაში 6 მილიარდია დახარჯული საქართველოსეო რა. Და აქ იარაღი ნამდვილად არ არის. იარაღი ჩვენთვის არავის არასდროს არ უჩუქებია რა. იარაღ საქართველო ყიდულობდა, აი თუნდაც ერთ ფაქტს დაგისახელებ, 2012 წელს, როცა ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ორ თვეში ჩამოფრინდა მაკეინი საქართველოში. გახსოვს ალბათ მაკეინის ვიზიტი. ერთი დღე დაყო და გაფრინდა. და იქ მოეწერა ხელი და გადაწყდა, რომ საქართველო, ზუსტად არ მახსოვს, 250 მილიონი თუ 350 მილიონის იარაღის შესყიდვის, ამერიკისგან იარაღის შესყიდვის ვალდებულებას იღებდა თავის თავზე. აი ეს არის იარაღის ბიზნესი. ქვია ამას, რომლის ლობისტები დღესაც არიან იქა რა. ასე რომ იარაღზე არ იყო საუბარი, აქ იყო პოლიტიკის დაფინანსება. და ეს ადამიანები აღმოჩნდნენ აი ამ პოლიტიკის ტყვეობაში, რომელსაც ამერიკა თავისი ფულით ახორციელებდა. ადამს აქვს ფანტასტიური გამოთქმა რა. თუ გინდა რომ ერი დაამონო, არსებობს ორი გზა. ერთი არის იარაღის გზა, მეორე არის ვალის გზა. ხვდები? ან იარაღით იმონებ, ან ვალებში ახრჩობ. და აი ეს ტენდენცია იყო საქართველოში. Ну, აღმოჩნდა, რომ არის ადამიანი, რომელსაც არავისი ვალი არ აქვს და რომელსაც შეუძლია თავის ქვეყანას ემსახუროს და გაუკეთოს ბევრი სიკეთეები, რა, და არავისი მონა არ გახადოს საქართველო. და აი შედეგი არის ეს. ხო, წარმოუდგენელი წნეხია, ჯერ ჩვენ ვერაზოს ვერ ვიფიქრებდით, რომ შვეიცარიის ბანკს შეუძლია манипуლირება ესეთი პოლიტიკური თამაშებით. ეს საერთოდ წარმოუდგენელი იყო. შვეიცარია ჩვენთვის იყო ყოველთვის რაღაცა დემოკრატიის კუნძული, ნეიტრალიტეტის მატარებელი ქვეყანა და ნუ საერთოდ თუ ვამბობდით, რომ აი ჩვენც გვინდა ესეთები ვიყოთ, როგორც შვეიცარია, დღეს აღარ მინდა ესეთები ვიყო, როგორც შვეიცარია. არა, შვეიცარია პრაქტიკულად არ არსებობს. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა თუ არ ვცდები 5 წლის წინ, 5 ან 3, ნუ რაღაც ესე, მიიღო კანონი, რომელიც პირდაპირ ესე იმაშვება, რომ ამერიკის საგადასახადო ორგანიზაციისა და შვეიცარიის ხელისუფლებას შორის ურთიერთ თანამშრომლობის შესახებ. ქვია ამ კანონს, სადაც არის გაწერილი, რომ შვეიცარია არის ვალდებული, თუ ამერიკის მხრიდან იქნება მოთხოვნა სხვადასხვა ფინანსურ დარღვევებზე, გაუხსნას ნებისმიერი ანგარიში, რომელიც არის მათ ბანკებში. ამითი დაინგრა, მთლიანად დაინგრა ის მითი, რასაც შვეიცარიული საბანკო სისტემა ერქვა და რაც იყო მსოფლიო საბანკო სისტემის ხერხემალი. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ეს ყველაფერი დაანგრია. დღეს შვეიცარიაში რა ხდება? აი ეს 1000 წლეულები ჩამოყალიბებული, რომ ბანკი იყო დამოუკიდებელი და აწარმოებდა თავის პოლიტიკას და იქ თავს აფარებდა ყველა. წესიერი, უწესო, სულ ყველა აფარებდა შვეიცარიის ბანკებს თავს. აი ამის შემდეგ აღმოჩნდა, რომ ის რა ქვია, უწესო ყოფილა ბანკი. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ისინი უკვე ვეღარ იღებენ გადაწყვეტილებას, ნებისმიერ გადაწყვეტილებას ბანკებთან მიმართებაში და ანგარიშებთან მიმართებაში იღებს შვეიცარიის ხელისუფლება, ანუ პოლიტიკური ელიტა. ანუ პოლიტიკურად ხდება შვეიცარიაში ანგარიშების
Akidan modis bidzina Ivanishulze politikuri zetsola Shveitsariis bankis gavlit. Da amis metvalqure sakartveloshi ari Kerli Degnani. Ai es ari sul. No samsukharo realoba gvaqs da zustad ai am finansur ambebtan ertad minda kalbatoni Giuli Alasanias sitqobe moviqano ro chemtvis rom ar moetsato es qolaperi anu ukve saashkaraoze gamovida mteli is miceebi romlebits gadaetsa kho zalyan didi khoneba chemtvis chemtvis ro ar moetsat rusebi tsaigebtneno. Anu ai saotsar ambavs vatsqdebit ukve damtkitsebulia ukve qolaperi purtselze aris dokumenta ția, colapris randeni miliardi, ai rode de șulma. Da, ahla, tauis gasa sa martleba, tkmaro, ce da, ciobda, meca mego, vidre rusta, nu, sao caria, mi-ar ci trebui, am copnis, ai amis de sa hasia teblat, rusta, et teba, aseti comentarii, deci vom hedav trom, ase vedam un aș da ragața ragața adrebi, vom vici trom, rag adrebi, avi da, Europarlament, ci lobist eptaro, sa ca și rogor, recema, murigi, se ia ca sa circo numeri, actat cumuli, vinci odinamai, motorica și vercovit, vici, da sportit, vici, da ca obulebi, vici, rogor. Unda ai ce i se rom araperi ar da gemartos. Ho, e zari, roce țin helebi modis, da? Ar o ța da meni. Ar așa ne vin sportit i gavit, da, ca vei bulda. Visați sau brus hoive bigoaus. Da, sa și vartu cu imat ma vicit ro. Tu ta vruda, tu sudat har. Ca moriți huliero. Tundat se gagie el vos tav și șen moment alurat e țemi. Ho, anu ișlebi. Clianat ișlebi. Ra erta derti ai șegițlie imat gilze odnav comportulatore. Nabijebi, gada, da, gigrula, da, igrava, da, zai, hrno, da, ciocub, genși, ceaci, da, da. Are egre, arhde, bara, e hanu, e tavs, ima schara, vepsi, mi doro. Iți rari, ai un sena, ze are uamravi profesionali. Arceamu vida, es drist, es rigi, Europa, parlamentare, biscan, gasa, gebie, lobiste, biscan, gasa, gebie, ro, caril, dar, vepsi, și schedan, da, e sa ubrebia, nertman, e magram. Mutiu, ca cartos, musa, hlobi, zai, se ține, his queș, ro, op, nari, zali, ar tuli, sada, ca armi, dihar, ola, ma, fra, ar ma, interesul, draje, ceama, raga, ca, rogor, ca, ca, rogor, ca, mutga, nu, ce fen, ratop, schovrop, ta, merti, adameni, drist, es rigi. Ramuhta, anu rugur șeize, vaișe rugur pe politicul, rugur șeba, am simu guare, vaișe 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 rugur șeba, am simu Itirari, ametești, mă gândesc la tot sau brot, mă deșe n-amet, ametești, ruar, vi sau brot, mitari, ramdeni, darcea eteri, stada, ce înșe guzile, realurat, vi sau brot, rahteba, realur politica și. Pe vrea, morcea. Adamian, e psuisat, guițu, e de nene, da, ragața, swambo, dithoda, e ca, uamrave, e ca, disau, cu abshom, politicuri, momhriam, hardam, ceria, tahuanism, semelia. Quaps, ehla, nu am denit elia politikashi, rotsa khargi, kho is adamiane praktikol, nu ari es ragat socialuri kselis. Po magram nu ar ari gamosavel, kho mema maxsos khatne rotsa viqebti, ehla, imetze mushaobas radio imetchi. Mashim tkvi ro ai ragatse tavidan daviqeb ragat selektsio kursi da zan saintereso iqo, magram imdenat mozgovda politikuri temebi rom, rogorc ki gadis gadatsema, imdeni adamiani tseso shemde gorshabats matkmevine rom davitsvat chveni samtavrobo kursi, rom ar shevidet martla meore frontis gaxtnis sashishroebashi, romelts qovelts'uchia, romelts ekhats dgesats ukrainas ragat saotsari gan Ucraina, Romelits, da, trebuie să vusmine BBC da CNN, se schoarari, da, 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 Sat sada ortul da gzași. Erti isfer gavige, drezra obiecte ce am uiris, americele, mă tu cuesro, ano, cinuri, obiecte romel da prin avio, ano, rusulio, ano, ce planetele bio, da, mă zis, seriozul la ca ubrobe, nanu, vu, drezra, vu, ureb de BBC, zvipi, creru, ai, alba, tu ai, rahat, filme, fantasticuri, filme, psiru, da, ca asta am cuan, da, am popsro, an, esari, an, isari, an, esari, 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 Vin ce ne bi reptiloide bi, ce ne bi americele bi, ce ne bi ruse bi. Vin, anu, sruli caosia, dar am caos și agăr tutmeci, mai în Sakartvelos tema ga, rezoluția Sakartvelos tema ze. Rahteba, tu i kidan verga cu America,
Bidenma samjer gaimeora, ro ragatsa amulchnobi obyektia, ratsavare chamoiges da veripoves, mere ise gakra da ai am kaosshi moitsales Klavdina Ivanishvilistvis, Klav Sakartvelostvis, ase zalyan sad gavechkhire tqelshi. Ara chven ar gavechkhire, titon arian zalyan ukherkhum dgomareobashi chavartnili. Ekha is rats khteba Ukrainashi, es khvardatsqebula, vtkvat ერთი წლის წინ ხო ახლა 24-ში არის ერთი წლის თავი ეს ხوار დაწყებულა მართლა 24-ში და არც 2014-ში არც 2014-ში არ დაწყებულა რა ეს ჯერ კიდე იქით მაიდანი და მაიდანის წინ მზადდებოდა ეს ყველაფერი და უკრაინას ამისთვის რეალურად ამზადებდნენ რა ხო ნარინჯისფერი რევოლუცია პირველი რევოლუცია რა თქმა უნდა ამ ეს ყველაფერი ამ წლების განმავლობაში რა თქმა უნდა დაგროვდა და მათ ჰქონდა თავიანთი გათვლები რა Zogadat, eha, Amerikas, merat surti ertobebi mkonia, tundac proiektevis parglebshi, kho? Mat aukt ase, isini arasodes, arahtenen, eseti lokalur shesavlebs da lokalur proiektebs, isini araketeben, ra? Igive kmara, Jugoslavidan utseb gadmoceerili da sakartveloze morgebuli, ratkma unda bolomde vera itvis es imitoro. Is unda qopiliqo 20 lamde akhalgazdoba da 60 gadatsilebulebis ertobliwi kmaras zakhili, magra. Ეს ვერ გააკეთეს და ამიტომ ჩაება მერე ის ახალგაზრდობა და მუხდა ამ კმარას სრული დისკრედიტაცია და საზოგადოება კმარა არ მიიღო. ხო, ისე როგორც ყველა დანარჩენი ორგანიზაცია, ყველა ნებისმიერი პროექტი, რომელიც ჩამოდის, არის რომელიღაცა ქვეყნისთვის დაწერილი, ესეთი ჩარჩო, დრაფტი რაღაცა და მერე იმას ახორციელებენ ახლა. Და შესაბამისად, ნუ ანალოგიური იყო უკრაინა მერე, რამდენი წელია იძახიან და ეხლა ცხოვრთაშორის ამბობენ, რომ საქართველოში მაიდანი უნდა გაკეთდეს. კი. იმიტომ რომ ის პროექტი, იმ პროექტში ფულია ჩადებული. აკეთებენ ისე ცნობილი ტრეინინგები და ხო ტრეინინგები, აი ეგ არის რა, რომ ჩადებულია პროექტში ფული არის გასახორციელებელი. Მათ ბევრი გააკეთეს, ჩადეს უამრავი მართალია ჰანტერ ბაიდენმა 100 მილიარდი უკან წაიღო მერე იმეში უკრაინაში ჩადებული ფულიდან და ბევრი მოიპარეს მამაშულმა ბაიდენებმა უკრაინიდან ფულები, მაგრამ ხო ფაქტია რომ რაღაცადღაც მიდიოდნენ, რაღაც უნდა განეხორციელებინა, მაგრამ აღმოჩნდნენ სრულიად სხვა რეალობაში, ლალე. აღმოჩნდა რომ არც ის ევროპა არ არის ესეთი შეკრული. ევროპის ერთიანობის გატესტვა მოხდა ტანკებით. ეხლა ვინმე შეერა რომ ომი ერთი წელი არ შესრულებულა, ხო, რამოდენიმე დღეს შესრულდება. ერთი წლის განმავლობაში ომი სადაც დაახლოებით ორივე მხრიდან 20000 ტანკამდე არის განადგურებული, რომ 250 ტანკი გადაარჩენს და შეცვლის იქ ომის რეალურ სახეს. ეს იყო ტანკი, ეს არის ჩვეულებრივი ტესტი. აბა რომელი სახელმწიფოები აუბავენ მხარს? და აღმოჩნდა რომ არ უბავენ მხარს. ყველაზე ტლანკი ტექნიკა რეალურად ომის დროს. არა, ყველაზე გამოსაყენებელია, როგორც მითხრა სპეციალისტი, მესერი ერთ-ერთი. ხო, მაგრამ თუ გაჩერდა, ჩერდება. ანუ პირველივე წამი გათვლილი არის. გამოდენიმე წამი, რომელიც მერე ჩარჩო. სულერთია ტანკი იქნებოდა, ვისა თუ ავტომატის რაოდენობა იქნებოდა, მთავარი იყოს ევროპული სახელმწიფოები, რამდენად კაბალურები იყვნენ და როგორ დაუქნევდნენ თავს, რა. აღმოჩნდა, რომ კაბალურები არიან, მაგრამ 400 ტანკი და მე 300 გაძლევ. არა, აღარ არის, შეიცვალა ეს რიტორიკა. საერთოდ არ არა, უარზეც გერმანიას საშინლა დაუპირისპირდა. პოლონეთს მოუწია პირდაპირი დაპირისპირება, რომ რაღაცა თუ არ ვწდები 80 ტანკი თუ 70 ტანკი გერმანიას მიეცა რა. ძალიან ბევრი თქვა უარი, მათ შორის ახლა ამერიკელებიც ამბობენ, რომ ჩვენო ბოლო ტექნიკას. და არგენტინამ ხო იცი რა გააკეთა? არგენტინას არავის არაფერი არ უთხოვია წინას არ გააკეთა განცხადება, რომ არც იფიქროთ, რომ საერთოდ ტანკს მივცემო. ანუ ხვდები ამ გატესტვამ დადო შედეგი, რომ ევროპა არც ისე წაქცეული არ არის და არც ისე არ არის ამერიკის შკუაზე მორგებული და ხაზინ არ დამავიწყდეს. ძალიან საინტერესო არის, შეიკრიბნენ ევროპელი პარლამენტარი ქალები, რომლებმაც გააკეთეს ერთიანი რეზოლუცია Facebook-ზე, თუ ვინმე საინტერესებს ჩემ გვერდზე ძდებს, სადაც ისინი მოითხოვენ მშვიდობას და ძალიან სერიოზულად წამოვიდა ქალი პოლიტიკოსების მოთხოვნა, რომ ეს ყველაფერი უნდა დამთავრდეს, არა ომს, არა მშვიდობას. ახლა მე მაგალითად ამ ერთი წლის განმავლობაში პირველად გავიგე, რომ როგორც იქნება ვიღაცამ თქვა, ვიღაც წონიან, მაგრამ რო ევროპარლამენტარი ქალბატონები ნამდვილად წონიანები არიან, რომ არა უნდა მორჩეს ეს სიგიჟე, დავამთავროთ ომი და გადავიდოთ მშვიდობიან მოლაპარაკებაზე. ყველა ომი ისედაც წდება
მოლაპარაკების მაგიდასთან, მაგრამ ჩვენ ხო ხედავთ, რომ ამ დაპირისპირებაში უნდა მომხდარიყოს, შენ თქმის არ იყოს. გატესტვა შეიძლება მზაობის ევროპული ქვეყნების, მაგრამ კიდევ ერთი რამეა, ხომ არ გაიტესტა ის ტექნიკა, რომელიც იყო? ხომ არ მოხდა ჩამოწერა ძველი ტექნიკის? ჩვენ ხო ვიცით, რომ ყველაზე რთულია განადგურება ძველი ტექნიკის. ეგ მოხდა პირველ ეტაპზე ომის. Პირველ ეტაპზე შეყარეს ჩვენ ძველი ეს საბჭოთა ტექნიკა ამ ევროპულმა სახელმწიფოებმა, პოლონეთმაც კი ხო უამრავს კლავენ. ხო, მაგრამ ეხლა უკვე ეს ტექნიკაზე არ არის საერთოდ საუბარი, რა. იქ რა ტექნიკა უნდა შეიყვანო, რომ პრაქტიკულად რკალშია მომწყვდეული, ხო, ეხა ბახმუტი და ისა სასაკლაოდ არის ქცეული. მე რო კადრებს უყურებ, მეტირება ეხა. იქ ხო რა მნიშვნელობა აქვს ვინ არის რა, ის უკრაინელ პატარა ბიჭებიც ხო არიან, ჩვენი მნიშვნელობა აქვს რუსია, ქართველი, უკრაინელი, ბელორუსია, ჩვენი შვილები და ქართული ლეგიონია რაც თავარია იმ ტერიტორიაზე და შეიძლება ქართველები ხვალ ამოწყვიტონ და იმასთან, იმიტომ რომ ძალიან ცუდი სტატუსით არიან პირდაპირ ისეთ შეფასებებს აძლევენ, რომ ხო და ეს მტკივარ მართლა ტირილი მინდება და ალყაში არიან მოქცეული და კაციშვილი ვერ ხმარება და ვერაფერს ვერ უკეთებს. იარაღს ვერ აწვდიან, გაყვანით ვერ გაყვანთ. და რეალურ ინფორმაციას ვერ ფლობთ. ეხლა დაურეკე, სანამ გადაცემა შემოვიდოდი, მე მყავს ორი უკრაინელი გოგონა კახეთში, რომელიც შევიფარე და დაურეკე ახლა და ტირილით მიპასუხეს და ვეკითხები რა მოხდა, ხომ მშვიდობა მეთქი და ნუ დედამ დარეკაო, მამაო ძალით წაიყვანესო და მამაო ინვალიდი და არ შეუძლიაო ხა ომიო და მე დამირეკეს ხელმეორედ, რომ აი რაღაცა იქ იმის დასკვნები დავდეთ რაღაც, ანუ ძალით სახლიდან გააყავთ ეს ქეჩოთი, გაათრიეს კაცი, რომელსაც აქვს რაღაცა ინვალიდობა. მე ზოგადად ძალიან მინდოდა, ხა არასოდეს ტელევიზიებში არ არის, რადიო არის, ამიტომ იცი აი საოცარი რამე რა, რომ გაგაძლევს საშუალებას, რომ ბევრი ილაპარაკო და იქ ხო იცი სულ დროები გახსნა თემები, ხო სულ მინდოდა იმის იმ თემასთან დაკავშირებით მეთქვა, რომ როდესაც ეს ომი დაიწყო, მაშინ პირველი ესე ვთქვათ მესიჯი იყო, მოდი ლოზუნგი დავარქვათ რა, რაც რამაც გაიჟღერა იყო, რომ ისინი ბრძოლებდნენ ეს ზელენსკი თქვა უკანასკნელ უკრაინელამდე. მე არ ვიცი ხა მე ამ სლოგანთან იმას რა ქვია, ვერ ვიხმარ პიარს. არ შეიძლება რომ ვიხმარო, იმიტომ რომ იმდენად დამთრგუნველი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ აი ამ ნათქვამის ათასნაირი ინტერპრეტაცია არსებობს. ჩვენ ვიომებთ ბოლო მებრძოლამდე, ჩვენ ვიომებთ ბოლო ვაჟკაცამდე, ჩვენი კაცები რაღაცა, მაგრამ ესე ჩამოყალიბებული ფორმულირება ზუსტად ასე მინდია. ჩვენ ვიბრძოლებთ ბოლო, ეს მოიცავს პატარა ბავშვებსაც, მოიცავს ქალებს, მოიცავს მოხუცებს, ხვდები და უკრაინელების გარეშე იმ თავითვე ეს იყო პირველი, რაშიც დრაზეც დაისვა ყველაზე დიდი კითხვის ნიშანი. მეორე ასევე მე ვთვლი, რომ საკმაოდ ისეთი დიდი შეცდომა იყო ომის პირველივე დღეებში, როდესაც ლტოლვილების ნაკადი დაიძრა და გადიოდნენ და ეს რუსები გადადიოდნენ შეტევაზე, ის რაც მოდიოდა იქიდან და იგივე აი ეს უკვე ცოცხალი ფაქტები, ბაღებიდან რუსების გამოყრა ბავშვების, სკოლებიდან რუსი ბავშვების გამოყვა, დოსტოევსკის ინსტიტუტის დახურვა, მიმისი რაქვი, ხო, მიმისი პრიმა ბალერინების გამოყვანა, ჩაიკოვსკის აგზავნა, აგზავნა და რაღაცეები რა. ეხლა პუტინს ომის დაწყებისთანავე ყველაზე დიდი პრობლემა ჰქონდა თვითონ რუსეთში, იმიტომ რომ ეს მოგეხსენება არა მარტო საქართველოსი არის პროამერიკული და იმიტომაც ამოვიდა ამდენი ასეთი ნაკადი საქართველოსკე, ხო, ლიბერალურად განწყობილი რუსები. პროლიბერალურად, ის უდიდესი პრობლემა არის. ჯერ მარტო ელცინის ინსტიტუტი, მე მგონი უდრის მთელი ევროპის ლიბერალური ინსტიტუტების საპირწონე იყო, იმდენად ძლიერი და თავშესაფარი იყო LGBT აი ამ თემების და ასე შემდეგ, ასე შემდეგ რა. მაგიდან დაიწყო, ხო, ყველაფერი. შენ ხვდები რომ ეხა ბიჭო, მე შეიძლება არ მომწონდეს სააკაშვილი, ვებრძოდე მიშას, იმავშვებოდე, მაგრამ ეხა მიშას გულისთვის შენ მე ადგე და ჩემი ქვეყანა, ჩემი სამშობლო, ჩემი მიწა-წყალი, ჩემი ბალერინა, ჩემი დოსტოევსკი, აი იცი როგორი იყო, რომ იფეთქა რუსეთმა და გაერთიანდა რუსული პიარი, აი მაგ დღეებში რუსული პიარი, აი ხა თუ უკრაინა იმაშვება, რომ ჩვენ ევროპის დამცველები ვარ და მუშაობს ყველა ფრონტზე, ყველა საინფორმაციო ფრონტზე, რუსები ეგრევე ჩაიკეტნენ და
piari დაიწყეს ჩვენი სამშობლოს დასაცავად. შიდა პიარი. Და რუსების ლოზუნგი იყო უყურე რა, ჩვენი ომი 45-ში არ დამთავრებულა ფაშიზმთან. აი ეს მივიღეთ. ხათუნა აი ეს იყო უბრალოდ აი ამ შეცდომებს არ ვიცი მე, არც ევროპას ეპატიება ეს შეცდომა, იმიტომ რომ არ შეიძლება შენ რა ერის წინააღმდეგ წახვიდე მთლიანად, იმიტომ რომ მე დედამთილი მყავს და მისი ოჯახია იქ ძმა და ჩემი სანათესაო და შენ საერთოდ მაროშკინა ხარ და აი ანუ მე ერთი ალბათ ბევრ ქართულს გაცილებით მეტი სანათესაო ყავს რუსეთში ვიდრე მე და მე ისეთი მყავს ახლა არა ცოტა დრო გრჩება და სანამ დამისახელებია ყველა ის ქართველი მომღერალი და მოცეკვავე რომელიც მე აქ ჩამოვიდნენ და რუსეთს აგინებდნენ რომლებიც ასე იხვეწებოდნენ იქ რესტორნებში მომღერეთო ერთი ორს პირდაპირ უთხარი რომ არ აქცხვენიათ საერთოდ რას აკეთებთ მაგრამ ერთი ეს არის რომ ფაქტია რომ ჩვენ მივიღეთ მე არ ვამბობ რომ კარგია სამწუხაროდ უფრო გაძლიერებული რუსეთი. მაგას ვამბობ მე. ერთი წრის თავზე მივიღეთ სრულიად მონსტრი, რომელიც ყველაფერზეა წამსვლელი. და ჩვენ ახლა სადღაც ეს იყო მათი შეცდომა რა, იმიტომ რომ ევროპას რო არ დაეწყო იქ დევნა, საბავშვო ბაღის და სკოლის მოსწავლეების დევნა და პარალიმპიელები. ხო. Ada, ეს ხო ვაფშე სხვა ფსიქოლოგია, შენ ხვდები ადამიანი, რომელიც აი თავისთან ხობრება დაკარგა და აი ამაში იპოვა და ის არის ბედნიერი, რომ იმაშობდა ოლიმპიადიდან მოხსნეს. აი ამ მომენტიდან მოხდა რუსიერის გაერთიანება. კი, ახლა სათუოდ არის პარიზის ოლიმპიადაზე თუ მიიღებენ მონაწილეობას. ხათუნა ძალიან დიდი მადლობა, მიუხედავად იმისა, რომ რადიო ეთერია, მაინც აქაც განსაზღვრულია ეს აეთერო დრო. ძალიან დიდი მადლობა როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის. სამწუხაროდ ჩვენს პერიოდულად ასე გვითვალთვალებენ და ბლოკავენ ძალიან ბევრ გადაცემას დღემდე ვერ ხვდები ხოლმე რა მიზეზით, მაგრამ ნუ ალბათ რაღაცა ჯერ კიდევ არის დარჩენილი ის ადამიანები, რომლებსაც უნდათ ესე ვიგინდარულად ქცევა, მაგრამ არა უშავს, ყველაფერი გამოსწორდება საუკეთესო იმედით და მე კიდე მომავალ ორშაბათამდე გემშვიდობებით.